9-ზე ნათელაძე სულთანეთთან საღამოსვლისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ნაციონალური მოძრაობის უპოვარის შემომწირველები, როგორ მოახერხეს ათასობით ლარის გადარიცხვა მართველი პარტიისთვის სოციალურად დაუცველებმა და ბანკების მოვალეებმა. ცხოვრობენ და გადარიცხვა. რა პრობლემაა? ო, რა არის ოქაცები რა? ნაციონალებს გადაურიცხავთ? დია. რამდენი? 53000. შენ შემოგებლერა. სულ ღატაკმა და ღარიბმაც, უპოვარმაც, რომ გათავრიცხოს მიხეილ სააკაშვილის თანხა, მას არავინ ამას პასუხს არ მოთხოვს და შეძლებულმა ადამიანმა რომ გათავრიცხოს თანხა ქართულის რემას, რა თქმა უნდა, მას ხრა ტყავს გააძრობენ. გამოწვევა ხელისუფლებას. ივანიშვილი დებატებში სააკაშვილს ელოდება, ნაციონალური მოძრაობა კი მერაბიშვილსა და ბაქრაძეს უშვებს. ფიცერ დელედებატებში მიხეილ სააკაშვილს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი ფორმით. ორივე კანდიდატი მზად არის მონაწილეობა მიიღოს სატელევიზიო დებატებში. 41 ახალი ნომერი ქართული ოცნებისთვის. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კოალიციას უკვე საარჩევნო ნომრად გამოცხადებული 7-იანი ჩამოართვა. საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება. არჩევნებს მოიგებს 7 ნომრითაც, 47-ითაც, 77-ითაც, უნომროთაც. ხელისუფლება, რომელიც უკვე საარჩევნო ნუმერაციას ებრძვის, აქვს თუ არა ცესკოს სამართლებრივი საფუძველი უარი უთხრას ოცნებას ნომერი 7-ის მინიჭებაზე. საარჩევნო კოდექსის ინტერპრეტაცია, რომელიც დღემდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არცერთ შემთხვევაში არ გამოუყენებია. ათელობით მილიონი ლარის ჯარიმა, დაყადაღებული ქონება და განულებული ანგარიშები, პოლიტიკური დევნა და აქტივისტების დაპატიმრება. ამ ყველაფერს დღეს საარჩევნო ნომრის გაუქმება მოყვა. ხელისუფლების მიზანია ქართულ ოცნებას მიენიჭოს ისეთი ნომერი, რომელიც ბიულეტენის პირველ გვერდზე არ მოხვდება. რატომ ეშინია მართლ პარტიას ციფრი 7-ის? ის რაც საარჩევნო კოდექსის მიხედვით დასაშვები იყო 2010 წელს, იმავე კანონიდან გამომდინარე დაუშვებელია 2012 წელს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებით კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო ნომრად ციფრი 7-ის ნაცვლად 41 ნომერი მიენიჭა. თუ არჩევნებისათვის საარჩევნო ბლოკი შექმნეს ბოლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პარტიებმა, ბლოკის წესდებაში მათ უნდა მიუთითონ, რომელი პარტიის რიგითი ნომრით ისარგებლებენ. სხვა დანარჩენი ბლოკებისთვის რიგითი ნომრის მინიჭება განისაზღვრება წილისყრით. ეს არის სამარცხვინო საქციელი ცენტრალური კომისიის მხრიდან. ჩვენ ამ საკითხს ყველას გავაგებინებთ. ყველა საერთაშორისო დამკვირვებელს სასამართლოში აუცილებლად შევიტან წარჩელს. იმავე კანონს ხელი არ შეუშლია ცესკოსთვის 2010 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის ორი ნომერი ალიანსის საქართველოსთვის საარჩევნო ნომრად დაემტკიცებინა. როგორ მოხდა ერთის მხრივ რესპუბლიკური პარტიის ორი ნომრის მინიჭება ბლოკისთვის ალიანსის საქართველოსთვის, რომელშიც შედიოდა მანამდე საპარლამენტო არჩევნებში არ მონაწილე თავისუფალი დემოკრატების პარტია და მეორის მხრივ როგორ მოხდა კონსერვატული პარტიის ნომერი 7-ის მინიჭება მეორე ბლოკისთვის, რომელშიც ასევე შედიოდა მანამდე არჩევნებში არ მონაწილე ზურაბ-ნოღაიძის პარტია. სასურველი საარჩევნო ნომრის მიღებასთან დაკავშირებით კოალიციის ლიდერები ეუთოს წარმომადგენლებსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. არასამთავრობო სექტორი კანონის ბუნდოვანებაზე საუბრობს. კანონი მაინც ბუნდოვანი არის და ინტერპრეტაციის საშუალებას აძლევს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. მე ვფიქრობ, რომ ასეთ პირობებში არ იყო საჭირო, რომ შეექმნათ ეს პრობლემები ქართული ოცნებისთვის. ეს არის პრინციპში ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, იმიტომ რომ კანონიდან ეს ძალიან ნაცვლად არ გამომდინარეობს. უბრალოდ უცნაურია, როდესაც 2010 წელს განსხვავებული ინტერპრეტაცია გაკეთდა და ამჯერად განსხვავებულ ინტერპრეტაციას ხედავთ. კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა ცესკოს შენობასთან საარჩევნო ნომრად 7-იანის მოთხოვნით აქცია გამართეს, თუმცა აქციის შედეგი კოალიციისთვის 41 ნომრის მინიჭება აღმოჩნდა. ალბათ მათთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია ეს ციფრები, ვიდრე შეიძლება ამას მიენიჭოს ზოგადად მნიშვნელობა. მე მინდა გითხრათ, რომ რა ნომრითაც არ უნდა გამოვიდეს ბლოკი, ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ქართული ოცნების წევრები აცხადებენ, რომ საარჩევნო ატრიბუტიკა 7 ნომრით არის დაბეჭდილი და ცესკოს გადაწყვეტილება მათ სერიოზულად აზარალებთ. ისინი ბრძოლის გაგრძელებას სასამართლოში გეგმავენ. ბიძინა ივანიშვილსა და მიხეილ სააკაშვილის შორის დებატები არ შედგება. საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც სატელევიზიო დუელში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გამოიწვია, უარს ამბობს პირდაპირ ეთერში კამაძე. არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი? ეს კითხვა მას შემდეგ გაჩნდა, რაც სააკაშვილის სანაცვლოდ ივანიშვილს მართლმა პარტიამ ვანო მერაბიშვილი ან დავით ბაქრაძე შესთავაზა. თავისუფლი ბიძინა ივანიშვილისგან შეთავაზება დღეს ქრისტიან დემოკრატებმა, ახალმა მემარჯვენეებმა და ლეიბორისტებმაც მიიღეს, თუმცა ულტიმატუმის სახით. ორი დიდი ძალაა გამოკვეთილი, ჩვენი კოალიცია და ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტის ხელმძღვანელობით.
მე დღეს აი ვისარგებლებ შემთხვევითაც რომ შეკითხოს უპასუხოთ ვიწვევ დელედებატებში მიხეილ სააკაშვილს ნებისმიერ დროს ნებისმიერ სიტუაციაში ნებისმიერი ფორმით პირდაპირი სატელევიზიო პაიქრობა არ შედგება ბიძინა ივანიშვილის გამოწვევას მიხეილ სააკაშვილთან დებატების გამართვის შესახებ ნაციონალური მოძრაობა რამდენიმე საათში გამოეხმაურა და პოლიტიკური მოწინააღმდეგის მოპასუხეებად პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის სპიკერი დაასახელა ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოძრაობის ორივე პოლიტიკური ლიდერი ბატონი ვანო მერაბიშვილი ბატონი დავით ბაქრაძე მზად არიან პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობის მისაღებად. კოალიციის ლიდერმა მართველ გუნდთან ერთად პირობები დღეს ოპოზიციის იმ ნაწილსაც წაუყენა, რომელსაც ხელისუფლების ინტერესებთან აკავშირებს. ლეიბორისტული იქნება, ქრისტიან-დემოკრატიული თუ მემარჯვენეები თუ მათ სრულიად ჩემთან შეხვედრის მე თანხმობას ვაცხადებ ერთი პირობით მათ უნდა აღიარონ, რომ ისინი ხელისუფლებას წარმოადგენენ. ვაღიარებთ ყველაფერს, რასაც ჩვენ ჩათვლი საჭიროდ. ოღონ გამოდი, ნუ იგონება. ათასნაირ მიზეს თუ ყურდღელი არ ახარ, თუ პინგვინი არ ახარ ვოლიერში შემძრალი, გამოდი და დაჯექი დებატებს. მეცხრე ახე ყველას კარგად მიუტან ალბათ ამბობს. ლეიბორისტებისგან განსხვავებით კოალიციის ლიდერის წინადადებაზე არ ეცინებათ ქრისტიან-დემოკრატებს. მათ მსგავსად ივანიშვილის ბრალდებებს არასერიოზულად აღიქვამენ ახალი მემარჯვენეებიც. რეალურად რო თქვათ, ის რომ მან ყველაფერი გააკეთა, რომ როგორმე ქრისტიან-დემოკრატებთან დებატებს თავი აარცილოს, კიდე ამბობ, ჩვენ ამაში გასაკვირი არაფერი არ დაგვინახავს და მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა ჩვენთვის. გესმის, ძალიან რთულია ქრისტიან-დემოკრატებთან დებატები, მაშინ როდესაც 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად პოლიტიკური დებატების კულტურა საქართველოში სწორედ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ. ჩვენამდე ხან საქართველოში ვიცოდით ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყოველთვის პირობებს აყენებდა დებატებთან დაკავშირებით. ეხა გამოჩნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ასევე პირობებს აყენებს. მე არჩევი ადამიანების შეურაცხყოფა საერთოდ, მაგრამ შეიძლება ბატონ ივანიშვილს ქონია, რომ ძალიან ჭკვიანურ რამეებს ლაპარაკობს, მაგრამ მომიტევეთ და ძალიან სულელური იყო ის გამოსვლა, რომელიც ჩვენ დღეს მოვისმინეთ მისი პირობების თვალსაზრისით. დღის ბოლოს გაირკვა, რომ ივანიშვილის ინიციატივა დებატების გამართვაზე ინიციატივად დარჩება. ქვეყნის პირველი პირი მასთან სატელევიზიო პაიქრობაზე უარს ამბობს, ივანიშვილის მიერ ფსევდო ოპოზიციად მოხსენიებული პარტიები მას ულტიმატუმის ენით საუბრისგან თავშეკავებას ურჩევენ. თავად ბიძინა ივანიშვილი კი შეთავაზებაზე პასუხის მიღების შემდეგ აცხადებს, რომ ადრესატებს არ ცვლის. დებატებს მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან ან ერთდროულად ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელთან გამართავს. ქართული გუნდის სიის პირველი ნომერი და პრემიერობის კანდიდატი უკვე ცნობილია ნაციონალური მოძრაობის პროპორციული სიის სათავეში. დავით ბაქრაძე იქნება ხოლო პრემიერ-მინისტრობის სავარძელს და ისევ ვანო მერაბიშვილს ჩააბარებენ. მართველი პარტიის გარდა საკუთარი სიის პირველი ნომერი ამ დროისთვის არჩევნებში მონაწილე არცერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ დაუსახელებია. ცნობილია მხოლოდ კოალიცია ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. მომავალ არჩევნებში მართველი პარტიის ძირითადი დასაყრდენი უკვე ცნობილია. ნაციონალური მოძრაობა სიის პირველ ნომრად ამომრჩეველს მოქმედ პარლამენტის თავმჯდომარეს, ხოლო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად მოქმედ პრემიერს თავაზობს. მენი კანდიდატები ბატონი ვანო მერაბიშვილი, ბატონი დავით ბაქრაძე მზად არიან მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ დებატებში საქართველოს სატელევიზიო სფეროში. მართველი პარტიისგან განსხვავებით სიის პირველი ნომრის დასახელებას არჩქარობს ქართული ოცნება. კოალიციაში ფიქრობენ, რომ უკვე პრემიერი მერაბიშვილი ამ ეტაპზე საპენსიო თანამდებობას იკავებს, მისი პორტფელი პოლიტიკურ ძალას ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ შეიძენს. მერაბიშვილი ეხლაც არის პრემიერი. აქამდე ეს თანამდებობა რაღაცა საპენსიო თანამდებობას გავდა. თუ კი ეხლა რამე შეიცვალა და მერაბიშვილი ეხლა სხვანაირი კანდიდატია პრემიერობის, ანუ იმ პრემიერობის კანდიდატია, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ უნდა შევიდეს ძალაში, ანუ თუ კი იგი უნდა იყოს ქვეყნის პირველი პირი, მაშინ ეს სხვა ვითარება. დაახლოებით ერთ კვირაში დაასახელებენ პროპორციული სიისა და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს ქრისტიან-დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები. ვინ იქნება ქრისტიან-დემოკრატების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი? ამაზე განცხადებას გააკეთებს პარტიის ლიდერი ვანო მერაბიშვილიც, მიხეილ სააკაშვილიც, დავით ბაქრაძეც, ყველანი ერთად, მათ თანამოძმეებთან ერთად არიან პასუხისმგებლები იმ ყველაფერზე, რაც ამ წლების განმავლობაში ჩვენს ხალხს დამართეს, ასე რომ მე არ მგონია, რომ ვანო მერაბიშვილის ფაქტორმა თუნდაც ერთი დამატებითი მხარდამჭერი რო შეძინოს ნაციონალურ მოძრაობას. კარგია, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აღიარა ხმამაღლა თქვა, როგორც იქნა, რომ მიხეილ სააკაშვილი აღარ იქნება მათი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. აქამდე ისინი მალავდნენ ამას შეფარვით და ხან მინიშნებებით სხვადასხვა მიმართულებებით ლაპარაკობდნენ, მაგრამ დღეს მოუწიათ ამის აღიარება. 2012 წლის 1 ოქტომბერს არჩეულმა პარლამენტმა ძალაში უნდა მიიღოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები, რომლის მიხედვითაც პრემიერს გაზრდილი უფლებები, ხოლო პარლამენტს მაკონტროლებელი ის ფუნქცია ექნება.
პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, ამ არსებული რედაქციის მიხედვით არ არის ცენტრალური ფიგურა. 2013 წლიდან პრეზიდენტის უფლებამოსილებები აღმასრულებელ სფეროში აბსოლუტურად ნულიფიცირებულია. პოლიტიკურმა პარტიებმა პროპორციული სია 2012 წლის 1 სექტემბრამდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უნდა წარადგინონ. ვინარია ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული შემომწირველები BTV სტუდიოს მიერ ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიების შედეგი. მათი ნაწილი ან სოციალურად დაუცველია, ან ქონება საერთოდ არ ფლობს. ფიზიკური პირების ნაწილი ამბობს, რომ მართლ გუნდს ოჯახის დანაზოგი გადაურიცხა, ნაწილი კი აღიარებს, რომ თანხა მას საერთოდ არ ეკუთვნოდა. როდის დაინტერესდება ამ აკონტროლებელი ნაციონალური მოძრაობის წინა საარჩევნო მაქინაციები და ვინ გასცემს პასუხს კითხვაზე, როგორ ახერხებენ 10,000-ობით ლარის გადარიცხვას ბანკის მოვალეები და სოციალურად დაუცველები. 43000 ლაპარაკი ბიჭო, ფული 43000 ფული ფულა და მიგაჩნია? ფულია მაგიზე და. კიდე რა არის? ცი თქვენ დარეგისტრირებული ხართ სოციალურად დაუცველთა პროგრამაში? ეი, არავითარი განცხადება შემიტანია, არც არავისთვის მითხოვია დახმარება. მე გეუბნებით, რომ მაგას იმის საშუალება ნამდვილად არ აქვს, რომ მაგას სადღაც გადაერიცხა რა. სოციალურად დაუცველ ვალოდია თურმანაულის გარდა ნაციონალურ მოძრაობას წინა საარჩევნო თანხა 756-მა ფიზიკურმა პირმა შესწირა. BTV სტუდიომ 120 მათგანი გადაამოწმა. 27 სოციალურად დაუცველთა ბაზაშია დარეგისტრირებული და 30 ლარიან დახმარებას იღებს. მათ ჯამში 651440 ლარი გადარიცხეს. 760935 ლარი ჩარიცხა 25-მა პირმა, რომელთაც ქონება იპოთეკით აქვთ დატვირთული. ბიზნეს საერთოდ არ ფლობს 26 შემომწირველი, ქონება კი 17 პირს არ აქვს. საგადასაღადო გირავნობა შემომწირველთაგან 7-ის მთელ ქონებას ადევს. ვისაც ენდობიან აძლევენ მათ ფულს და მერე ეს პირები მოგახსენებათ, რომ 60000 ლარზე მეტი არ შეიძლება რომ ერთმა პირმა გადაიწყოს და ამიტომ ახლობელ ხალხზე გადაანაწილეს ეს თანხა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ორმაგ მიდგომაზე საუბრობს ქართული ოცნების წევრი გია ცაგარეიშვილი. სულ ღატაკმა და ღარიბმაც, უპოვარმაც, რომ გათავრიცხოს მიხეილ სააკაშვილის თანხა, მას არავინ ამაზე პასუხს არ მოთხოვს. ეს ინფორმაცია საჭიროებს გადამოწმებას, შესაბამისად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ითანამშრომლებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან. მაკონტროლებლის მუშაობა სუბიექტურსა და არათანმიმდევრულს უწოდებს არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი. ფიქრობთ, რომ როდესაც ამდენი შეკითხვები არსებობს ასევე მართველი პარტიის შემომწირველებთან, აბსოლუტურად იგივე მიდგომა უნდა გააქონდეს მაკონტროლებელს? წინააღმდეგ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ შერჩევით და სუბიექტური დამოკიდებულება. სახელმწიფო აუდიტს მართველი გუნდის შემწირველების თანხების წარმომავლობით დაინტერესებას თხოვენ, თუმცა ლაშა თორდიას უწყება კომენტარს არაკეთებს. მეცხრე არხი ცდილობდა აუდიტის სამსახურთან დაკავშირებას, თუმცა პრესსამსახურმა ჩვენს ზარებს არ უპასუხა. ხელისუფლების კიდევ ერთი სუსტი წერტილი სამტრედია, სადაც სპეციალურად კახიკალაძის გასანეიტრალებლად სპორტის მაღალჩინოსნები გადაასახლეს. პირველი შედეგი დაკავებულია საქართველოს სამგზის ჩემპიონი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში სერგო კიღურაძე. მასთან ერთად 80-წლიანი პატიმრობა მის ბიძაშვილსაც მიუსაჯეს. დღეს ცნობილი ხდება, რომ ფაქტის გამო კიღურაძეები გაასამართლეს საერთოდ არ მომხდარა, რასაც ვერ ვიტყვით აყვანის სპეცოპერაციის კადრებზე. ადამიანების სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, დაზიანებების ხეულზე და კბილებს ჩამცროული ოჯახის დიასახლისზე, ასე იქცევა სამტრედიის რეფორმირებული პოლიცია. სასამართლოში ქართულ ოცნებას და კახაკალაძეს გაუმარჯოს. ეს არის შეშინებული ხელისუფლება, მათ ძალიან კარგად იციან, რომ დარჩა სულ რაღაც 40-41 დღე და ასეთ საქციელს ჩადიან და ასე უსწორდებიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ის საარჩევნო კამპანიებისთვის მათ მიერ გამზადებული ეს თბილი კლიპები, როგორ ეფერებიან ხალს, როგორ ესიყვარულებიან, ეს არის ყველაფერი ბლეფი და სიცრუე. პირდაპირ ეთერში სამტრედიას ვრთავთ, სადაც ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია იმყოფება. იმედა, რა ახალი ინფორმაცია გაქვს კიღურაძის საქმესთან დაკავშირებით, რა მაისური შემოხევის გამო დააპატიმრეს სპორტსმენი? ნათია, რამდენიმე წუთის წინ ჩვენ სამტრედიაში დაზარალებულ დავით ხოხალაშვილის ოჯახის წევრებს ვესაუბრეთ. ისინი დაოცებულნი არიან, რაც მოხდა დაკავებთან დაკავშირებით, რაც მოხდა სამტრედიაში გუშინ და ვერ გაიგეს, რატომ დააკავეს სერგო კიღურაძე. ყვებიან, რომ ბავშვობის მეგობრები მათი შვილი და სერგო კიღურაძე კარც თამაშობდნენ, შემდეგ კი ხუმრობით სერგო კიღურაძე მაისურზე ხელი წაავლო, გაქაჩა და გაირღვა ეს მაისური. სწორედ ეს არის დაკავების ოფიციალური მიზეზი. ეს მაისური
ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურია. ყველა საინტერესო ის არის, რომ დავით კუხალაშვილ სერგო პიღურაძის წინააღმდეგ ჩვენება არ მიუცია, რაც გააკეთა უბნის ინსპექტორ გამომძიებელმა ლაშამ შვიდობაძემ, რომელიც თავად არ შესრებია ამ ფაქტს, თუმცა მან გადმოცემით იცოდა მაისურის ისტორიის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ფარული ჩანაწერი ვნახოთ, რას ამბობენ დაზარალებულის ოჯახის წევრები ამასთან დაკავშირებით. უნდა მოყოს მასეთი რაღაც, მაგის შეიძლება დიდი ქალაქში არავინ არავის არ იცნობს და გოუტარონ ერთმანეთს შეშემოგევლოთ, აგ არის სოფელი, აქან არც შეიძლება მასეთი რაღაცა რომ მოხდეს და არც მაგის ანარა ახალი მეკითხე შეძახი ცხოველები არიან თვითონ იქ და აი სერგო კიგურაძე გუშინ ბიზის სახლში დააკავეს, რა დროსაც პოლიციელებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და დაზიანებები მიაყენეს ოჯახის წევრს მაია ახობაძეს. ამას თავად თვით ფრინველები ამბობენ, რომელსაც პილები ჩაუმსხვრიეს და ქვედაყბის ძვლის დაზიანება აქვს. ასევე ტვინის შერყევა მიიღო და მკლავზე ეტყობა დაზიანებები. შეგვიძლია მისი ინტერვიუ მოუსმინოთ და შემდეგ უკვე მოუსმინოთ ადვოკატსაც. ხალბატონო, ცოტა ხალხი არ აქვს. ეცინოთ, ეს პირი რო გავახი, რო კიოდი, მოში რო მიყარეთ, რაში ჩავამარტყეთ. რა გინდათ რა ესაც არ გაგუკახეთ ქილი. ეგეთ არ გავისკდა და აღაზე რა რო გავახი და რო კიოდი, ბოშე ვიღაცა წმაში და მიჩავ. ახსო კონკრეტულად მინდა რა. ახა რა იცი, იმდენი მათ ვიყავ, ყველა მესწოდა, ვერ ვასწოვე მაგას. ბიჭები არიან უკანონოდ დაკავებული, ვინაიდან მათ არანაირი ადმინისტრაციული სახელი არ ჩაუდენიათ, მათ არ გაუწევიათ პოლიციაზე არანაირი წინააღმდეგობა და არც წვრიმანი ხოლმება არ ჩაუდენიათ. ჩვენ შესაბამისი მტკიცებულებების წარგენის საშუალება არ მოგვეცა სასამართლოში და სასამართლო მიხელმძღვანელა მხოლოდ და მხოლოდ პოლიციის მიერ წარგენილი მასალა. რაც შეეხება მეორე დაკავებულ თემურ კიღურაძეს, სწორედ მის სახლში მოხდა სერგო კიღურაძის აყვანა. რის შემდეგაც თემურ კიღურაძე მივიდა პოლიციაში ამბის გასაგებად, თუმცა 10 წუთში თემურ კიღურაძე სერგო კიღურაძესთან ერთად ხელბორკინგლებით გამოიყვანეს პოლიციის შენობიდან და ისიც დააკავეს. მასაც ბრალად წაუყენეს მაისურის გარღვევა, მხოლოდ პოლიციელის მაისურზე აქ უკვე საუბარი, რაც კვალიფიცირდება წვრილმან ხულიდნობა და პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევა. აი ამ დარბაზში ვარჯიშობ მე ზუსტად 15 წელია, სამჯერ გახდი საქართველოს ჩემპიონი ამ დარბაზიდან, მაგრამ დღეს ყავდა სტუმრად ვარძელაშვილი, რომელიც პირდება უკვე მესამედ მოდიან და გაგიკეთებთო, თქვენ კარგად ხედავთ რომ რა არის გაკეთებული ამ დარბაზში არაფერი, თურმე გაკეთებული ჩვენი სურვილებითა და ჩვენი მოჭიდავებითაა გაკეთებული და რატომაც ამ მოჭიდავები ეხა დაჭირდათ გვერდში დგომა და მათ გონიათ რომ რადგან მოჭიდავები არიან და რადგან განათლება ნაკლები აქვს და მათ გვერდში დაუდგებიან და მაგაც ცუცაქციელს ვერ ხედავენ, ნამდვილად არ ფიქრობთ ეგრე? ჩვენ ნამდვილად ხედავთ ამ ცუცაქციელს და ნამდვილად არ დაუდგებით ამ პიროვნებებს გვერდით. სწორედ ეს ინტერვიუ იყო მიზეზი, როგორც სამტრედიაში ამბობენ, იმისა, რომ სერგო კიღურაძე დააკავეს, ანუ განსხვავებული აზრის გამო დააკავეს, ამას ამბობენ სამტრედიაში. იმე და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც დაზარალებულ ქალბატონებს შეეხება, სხეულის დაზიანება, ქვედაყბის მოტეხილობა, ტვინის შერყევა, ჩამტრეული კბილები, რატომ არჩევიან დაზარალებულები? დაზარალებულები აუცილებლად იჩივლებენ და აუცილებლად მიმართავენ შესაბამის ორგანოებს. დღეს მე მათ ვესაუბრე და ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვთ. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სამტრედიიდან, სადაც ბოლო ცნობები კიღურაძის საქმესთან დაკავშირებით იმედა დარსალია მოგვაწოდა. პრეზიდენტის შემდეგ ადამიანები ახლა უკვე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის მცდელობის გამო ისჯებიან. დედოფლის წყაროში ჩასულ ვანო მერაბიშვილთან მიახლოებისას მოქალაქე თამილა გურაშვილი პრემიერის თვალწინ ძალის გამოყენებით გაიყვანეს ტერიტორიიდან. ეს მაღალი თანამდებობის პირთან მიახლოების სურვილის გამო საქართველოს მოქალაქეებზე განხორციელებული ძალადობის პირველი შემთხვევა არ არის. რატომ იქცევა ხელისუფლება, ასე კითხოს ფილოსოფოსები და ფსიქოლოგები. პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობისთვის დაზარალებულებს ახლა უკვე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის მცდელობისთვის დაზარალებული შეემადა. დედოფლის წყაროში ვანო მერაბიშვილთან მიახლოებისას მოქალაქე თამილა გურაშვილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ტერიტორიიდან ძალით გაიყვანა. ეს ყველაფერი კი პრემიერ-მინისტრის თვალწინ მოხდა. გამოგვათრიეს და არ მოგცეს საშუალება რომ დავლაპარაკებოდით პრემიერ-მინისტრს. პრემიერამდე კი პრეზიდენტთან შეხვედრის მსურველები ძირითადად ხანში შესული ქალბატონები ზარალდებოდნენ. მათ უმრავლესობას პრეზიდენტისთვის საკუთარი პრობლემების გაზიარება სურდა.
სულ არ მინდა პრეზიდენტთან შეხვედრა, სხვაგან უნახავ, სხვა გზით უნახავ, ოღონდ თავი დამანებ. მე კარგა ხანს გაუძალიანდი, ერთ-ერთ ხელზე უკბინე კიდეც და შემაგდეს მანქანაში. ძალით მომკიდეს ხელი და აქედან სახ უკანა მხარეზე გამათრიეს. დამესიან ერთი 25-30 პატრული იყო, სულად დაშავებული ვარ, აი ხელის მონაკიდი. ეგრე ადვილად ვერ მიხვალ პრეზიდენტთან. მაშინ, როდესაც პრეზიდენტი და მთავრობის წევრები მოსახლეობასთან ყოველდღიურ შეხვედრებს მართავენ, ამავე შეხვედრაზე მათთან შეხვედრისა და პრობლემების გაზიარების მცდელობისთვის ადამიანებს ფიზიკურად უსწორდებიან. ფილოსოფოსებს და ფსიქოლოგებს ამ ტენდენციის საკუთარი ახსნა აქვთ. საქართველოს პრეზიდენტი არის ყოველას პრეზიდენტი, ის გაჭირვებულია თუ დალხინებულია. ეს მისი პირადი ვალდებულება, რომ შეხვდეს ადამიანებს და დაელაპარაკოს. უბრალოდ ახლოს მიკარების საშუალება არ არის. ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი ფიქრობს, რომ აღნიშნული ქალბატონები ნაციონალურ არხებზე პრეზიდენტისა და ბედნიერი ხალხის ხელოვნური შეხვედრების ესთეტიკას არღვევენ და სწორედ ამის გამო ისჯებიან. ეს გაჭირვებული ადამიანები არღვევენ სააკაშვილის ამოდგენას იმის შესახებ, რომ ის აღმაშენებელი იყო ამ ქვეყნისა და ბედნიერებისაკენ მიყავდათ. ფსიქოლოგისა და ფილოსოფოსის აზრით, იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი და სხვა მაღალი თანამდებობის პირები გაჭირვებულ ადამიანებს მოუსმენენ, ამით იმ წარმოსახვითი და ბედნიერი საქართველოდან მოუწევთ გამოსვლა, რომელსაც წლებია აშენებენ. და წყალდიდობა, რომელიც დღევანდელ წვიმას მოყვა, ამჯერად რუსთავში ძლიერმა წვიმამ, რომელიც 10 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, ქალაქის ცენტრალური ქუჩები დატბორა. შეფერხდა ტრანსპორტის მოძრაობა, გადაიკეტა საავტომობილო გზები, რამდენიმე კორპუსი დაიტბორა, სარდაფები და პირველ სართულზე განთავსებული მაღაზიები. ეგრეთ წოდებული სტამბულის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიიდან კი მოქალაქეების ევაკუაცია სამაშველო და საპატრულო პოლიციის მანქანებით მოახდინეს. რუსთავში ცენტრალური ქუჩები ხშირად იტბორება, მიზეზი კი სანიაღვრეჭების გაუმართაობაა. ძალიან ჭარბინალე კი მოვიდა და ეხა სანიაღვრეებმა რაც გაატარა, რაც არა თავზე ლამი გადაედო და მოხტიან და გავა ჩოლებრივა. ეს უთია რაც გადაიღო კოკის პირველმა წვიმამ და პრაქტიკულად ჯერჯერობით არაფერი ინფორმაცია არ აქვს, თუმცა გასულები ვართ და ყველა ჯგუფი მუშაობს იმისთვის, რომ ზარალი მაქსიმალურად მინიმიზირებული იყოს. ისეთ ცუდი ფეხია ქართულ ოცნებას, იმან მოიტანა ეს. იწვინდება პერიოდულად, მაგრამ ეხლა ასეთ მოვარდნილმა წყალმა, რა თქმა უნდა, სისტემამ ვერ გაატარა, ამიტომ დაგუბდა. ბრიგადები დახვდნენ წვიმის დაწყებისთანავე, აიხადა საკონტროლო ჭებიც კი, სადაც პრინციპში არ შეიძლება წყლის შაშვება, მაგრამ ახლა ნელ-ნელა სიტუაცია კონტროლის ქვეშ არის და მალე ალბათ დავწყოთ ხალხს. სუპადლები გაიშო მეტანახევარზე შიგნით ისა. ხოდა ეხლა უთხარი აიციე ცოტა მაღლა და არასიე პირიქით დაბალი გააკეთეს არქიტექტურამ. ძიძი ზიანი ბიტონ უკვე რამდენიმე თი აღარაშრება პადლების წყლით არის სავსე. ერთეში უკვე მეორეთ არის. უკვე ეს ამბავია. მეორეთ არის. აგერ მაღაზიაში არის ხო ნახეთ რამ ხელაზეა წყალი შეცვლი. გამას ხშირად უნდა გაწმენდა მე, იმიტომ გასახანი არა აქ წყალს ქვემოთ. იმიტომ ეს მდგომარეობა იქაც შეუვიდა წყლები ამის წინ დაიტბორა მაღაზიები. აქ 2 მეტრზე წყალი სავსე იყო. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ჩეთემ ჰაუსი საქართველოს უსაფრთხოების კონცეფციის პრობლემებთან დაკავშირებით დოკუმენტს აქვეყნებს. ნიკ მაკფარლეინი, რომელიც სოციალურ მეცნიერებათა დოქტორია, ქვეყნის უსაფრთხოების გარემოს აფასებს. პირველ რიგში კი ავტორი შიდა არასტაბილურობას გამოყოფს. საქართველოს მთავრობის პოზიციაა თავის მოჩვენება, რომ თითქოს ეს რისკები არ არსებობდეს, ასევე ოპონენტების უცხოელი მოწინააღმდეგების აგენტებად გამოცხადება და ძალაუფლების ბერკეტების გამოყენება ქვეყნის შიგნით არსებული გამოწვევების ჩასახშობად. მაკფარლეინის ეს და სხვა მოსაზრეები გიორგი ცხვიტავას რეპორტაჟში. ნილ მაკფარლეინი აცხადებს, რომ საქართველოს მთავრობა ქვეყანას ფუთავს როგორც წარმატებული რეფორმების მქონეს, დინამიკურს და ინვესტორებისთვის მიმზიდველს. სოციალურ-ეკონომიკური არასტაბილურობის აღიარება, რომელიც სათავეს სიღარიბეს, უმუშევრობასა და პოლიტიკურ გაუცხოებას იღებს, შეუთავსებელია იმ გზავნილებთან მიმართებაში, რომელსაც ხელისუფლება უგზავნის საშინაო და საგარეო აუდიტორიას. როდესაც ხელისუფლება აკეთებს აქცენტს ეკონომიკურ სტაბილურობაზე და კეთილდღეობაზე, არც ერთი ფრაზა არ არის იმ საფრთხეებზე ჩადებული დოკუმენტში, რაც უნდა უზრუნველყოფდეს სახელმწიფო მიდგომას პოლიტიკურ სტაბილურობაზე და შიდა სტაბილურობაზე. მაკფარლეინი თავის შეფასებაში აცხადებს, რომ ქართველების უკმაყოფილება მოიცავს ეკონომიკას და პოლიტიკურ და სასამართლო სისტემებს. კონცეფცია ასევე აღიქვამს ეკონომიკის დაბალ განვითარებას, როგორც უსაფრთხოების გამოწვევას, რადგან მას შეუძლია გამოიწვიოს ქვეყნის შემოსავლების შემცირება, უმუშევრობის ზრდა, რაც თავის მხრივ გამოიწვევს სოციალურ დაძაბულობას. ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა დიდად განაპირობებს იმას, რომ უსაფრთხოების სისტემებმა, ზოგადად უსაფრთხოების სისტემებმა იმუშაონ წარმატებით.
Ავტორის აზრით, საქართველოში სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა ქმნის შიდა არეულობის რისკს. საზოგადოება, რომელიც რთულ სოციალურ ეკონომიკურ ვითარებაში იმყოფება, ძალიან სწრაფად შეიძლება გადავიდეს კრიზისის მდგომარეობაში. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მოსახლეობა ეჭქვეშ აყენებს პოლიტიკური და საარჩევნო პროცესის ლეგიტიმურობას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში 1991 და 2003 წლებში, ისევე როგორც უკრაინაში 2004 წელს, ყირგიზეთში 2005 და 2010 წლებში, უახლოეს წარსულში კი არაბული გაზაფხულის დროს. უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისით ეს უკვე მოგვარებული პრობლემა უნდა იყოს, ანუ დემოკრატიის ხარისხი და შემდგომ გას სხვა პრობლემატიკა, თორა თავისთავად თუ ჩვენ არ ვიქნებით, ჩვენი დემოკრატია ექნება ხარვეზები და ჩვენ არ ვიქნებით დემოკრატიული სახელმწიფო, იქ რაღაც უსაფრთხოების სისტემებზე აღარ იქნება საუბარი. ავტორის მოსაზრებით, კონცეფციის ფუნქცია ემსახურებოდეს უსაფრთხოების პოლიტიკას და იმისთვის, რომ არ გახდეს საშინაო პოლიტიკური დებატების იარაღი, მას ჭირდება საღი და ობიექტური ანალიზი. ევროპის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია ახლადარჩეულ პრეზიდენტ რიკარდო მილიორის ხელმძღვანელობით თბილისში ასამბლეის დელეგაციამ დღეს უკვე გამართა შეხვედრები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, სადაც მას წინა საარჩევნო გარემო გააცნეს. ევროპის საპარლამენტო დელეგაციასთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ ასევე მედია ორგანიზაციათა და არასამთავრობო სექტორის ხელმძღვანელებიც, რომლებმაც ევროპის ასამბლეის დელეგაციას ხელისუფლების მიერ წინა საარჩევნო შექმნილ პრობლემებზე მიაწოდეს ინფორმაცია. ევროპის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შეხვედრა მედია ორგანიზაციათა და არასამთავრობო სექტორის ხელმძღვანელებთან მონაცვლეობით იტალიის ელჩოში გაიმართა. შეხვედრის შემდეგ მეცხრე არხის გენერალურმა დირექტორმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ დელეგაციის წევრებს აქვთ ინფორმაცია იმ პრობლემების შესახებ, რომლებსაც ხელისუფლება არხის მაუწყებლობასთან დაკავშირებით ქმნიდა. მათ ჰქონდათ უკვე კონკრეტული ინფორმაცია, კონკრეტული ფაქტები იმის შესახებ, თუ რა პრობლემებს უქმნის ხელისუფლება მეცხრე არხს და ამ ფაქტების შესახებაც ვისაუბრეთ. შეხვედრის დეტალებზე ესაუბრა ჟურნალისტებს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ლევან გახელაძე. დელეგაციის წევრებს მან წინა საარჩევნო საეთერო დროის განაწილების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ჩვენ უკვე დროს მივცემთ ყველა საარჩევნო სუბიექტს, რომელმაც გაიარა რეგისტრაცია, ეს რაც შეეხება მეორე არხს, პირველ არხზე ჩვენ დააწყებული გვაქვს პროექტი, რომელიც გულისხმობს პრაქტიკულად ყოველდღიურად მოამბეში იცით, რომ მოყავს ყველა საარჩევნო სუბიექტი, გარდა ამისა ორი პოლიტიკური ток-შოუა და კიდევ გეგმავთ დებატებს. აი ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ მათ ვესაუბრეთ. წინა საარჩევნოთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მიერ პარტიათა დაჯარიმებასა და არჩევნების შემდეგ მასთქერის პრინციპის გაგრძელების აუცილებლობაზე ესაუბრნენ ევროპის დელეგაციის არასამთავრობო ორგანიზაციათა ხელმძღვანელები. დიდი ყურადღება მივაქციეთ საარჩევნოთ მოტივირებულ ხარჯვაზე, ანუ იმ პროგრამებზე, რომელიც იხარჯება წინა საარჩევნო პერიოდისთვის და იქნება წინა საარჩევნო პერიოდისთვის. გაოცება და გაოგნებაც გამოთქვეს, როდესაც საუბრები იყო, თქვათ, როგორი ტიპის სანქციები გამოიყენება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების წესების დარღვევისთვის, რამდენად მაღალი არის ეს პროცესები, როგორი არის სასამართლოს როლი და ის, რომ სასამართლო ყოველთვის გადაწყვეტილებები ყოველთვის ემთხვევა 100% შემთხვევებში ადმინისტრაციული ორგანოების და სახელმწიფო აუდიტის ან პროკურატურის ინიციატივებს. მანამდე ევროპის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის წევრები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ცესკოს და სიების გადამოწმების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარეებს შეხვდნენ. უკვე ხვალ ევროპის საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი და დელეგაციის წევრები საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის წევრებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებსა და პოლიტიკურ პარტიათა ლიდერებს შეხვდებიან. გიგანა სარიძის ნაცვლად უკვე ნაციონალური მოძრაობა ვიდეო რგოლი, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა ნაციონალური არხების ეთერში ტრიალებს, დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ ეთერში გაშვების თხოვნით მეცხრე არხსა და მაესტროს მიაწოდა. კლიპი, რომელიც ორგანიზაცია საქართველო არიყიდებას მიერ არის მომზადებული, კოალიცია ქართული ოცნებისა და მისი ლიდერის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგაა მიმართული. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადება, რომ აღნიშნული ვიდეო რგოლის შინაარსი სრულად იზიარებს მათ მოსაზრებებს, თუმცა კლიპში არც და არა მითითებული არც ნაციონალური მოძრაობა და არც მათი საარჩევნო ნიშანი. დღეს ჩვენი შვილები დაცულ გარემოში იზრდებიან. მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ჩვენი შვილების უსაფრთხოება რისკის ქვეშ დააყენ. ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას მიერ მომზადებული კლიპის ეთერში გაშვების მოთხოვნით ტელეკომპანიას ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მიმართა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იზიარებს ამ კლიპებში დაფიქსირებულ პოზიციას. ჩვენი მიზანი არის არ დაუბრუნდეთ წარსულში, არამედ ვიაროთ წინ. პოლიტიკური რეკლამისთვის განკუთვნილი დროის აღნიშნული კლიპების ჩევსების გადაწყვეტილება ნაციონალურმა მოძრაობამ მას შემდეგ მიიღო, რაც ვიდეო რგოლის ავტორმა გიგანა სარიძემ პოლიტიკურ პარტიებს აღნიშნული ვიდეოს უსასყიდლოდ გადაცემა შესთავაზა. გადაწყვეტილება მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ, ეს პირველი მერცხალია და იმედი მაქვს, რომ სხვა პარტიების გამოგეხმაურებიან და ნელა დავფარავთ მთლიან საინფორმაციო სივრცეს.
არამდევლობის მიხედვით არჩევნების პერიოდში ყველა მაუწყებელი ვალდებულია პოლიტიკური სუბიექტების მიერ მოწოდებულ პოლიტიკურ რეკლამებს თანაბრად დაუთმოს საეთერო დროის ნაწილი. წინაარსზე პასუხს აგებს ის პოლიტიკური პარტია, ვინც ამას მოიტანს. Და ამ შემთხვევაში მე მათ იმიტომ მოუწოდებ, რომ მიაწერონ ეს ნაციონალური მოძრაობის კლიპია, რომ მაყურებელმას განსაჯოს მათი მიმართულება სარეკლამო ამ არჩევნებზე და კანონშიც როგორც წერია, რომ მათი მაინდიფიცირებელი ნომერი იყოს მითითებული. ვიდეორგოლის ეთერში განთავსებაზე უარი თქვა მეცხრე არხმა. არხის ხელმძღვანელობა უარის მიზეზად კლიპის სტანდარტებსა და კანონთა შეუსავალ მას ასახელებს. ეს რგოლი არ იდენტიფიცირდება, რომელმას არჩევნო სუბიექტმა მოიტანა ეთერში გასაშვებად. ჯერთი ამის იდენტიფიცირება არხმაც უნდა გააკეთოს, როდესაც ის საეთერო ბადეში სვამს და მეორეც მაყურებელმა უნდა გააკეთოს, რომ რომელი საარჩევნო სუბიექტის, რომელი პოლიტიკური ბლოკის სარეკლამო რგოლია ეს. თუ დააკმაყოფილებენ ისინი ამ ორ კომპონენტს, ჩვენ მზათავართ ის განვათავსოთ ეთერში. აღნიშნული ვიდეორგოლის ეთერში განთავსების თხოვნით გიგან ასარიძემ მეცხრე არხსა და მაესტროს რამდენჯერმე მიმართა. ყველა წინამდებარე შემთხვევაში უარის მიზეზად კლიპის არაეთიკურობა დასახელდა. რითი ჩაანაცვლეს რადიოების სამარშრუტო ტაქსებში ერთი პარტიის პოლიტიკური რეკლამა საზოგადოებრივ ტრანსპორტში. მოსახლეობის ნაწილი არ მალავს უკმაყოფილებას, რომ ეგრეთ წოდებული მარშრუტკით მგზავრობისას ინფორმაციას ვერ იღებს, სანაცვლოდ კი ნაციონალების დაპირებებს ისმენს. მართველი პარტიის წინასაარჩევნო ვიდეორგოლები ერთადერთი პოლიტიკური რეკლამაა, რომლის ნახვაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში არის შესაძლებელი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ჯერჯერობით ერთადერთი ძალაა, ვისი პოლიტიკური რეკლამის ნახვაც სამარშრუტო ტაქსია შესაძლებელი. მოსახლეობის ნაწილი რადიოს პოლიტიკური რეკლამის ჩანაცვლებით უკმაყოფილოა. ჩემთვის ფიქრობდით ეს ყოველში რომ ხდებოდა ნერვის მიშლიდა. აი ეს მონიტორები რეკლამით არ გიშლით? ამას ვერ ხედავ შვილო, სათვალე უნდა გამოვიცვალო, ახლა და არ ვაქცე ყურადღებას. მაგაც იქება დიდებაა და სააკაშვილის სინი ყველაფერი ტელევიზორში. სახში ტელევიზორში ერთმან სერიალია ანუ სააკაშვილი. მარშრუტკაში ხოლმე ის ესენი. მონიტორების დამონტაჟებას რადიო საშუალებების გათიშვა უწყდა წინ, რაც თბილისის მიკროავტობუსის გადაწყვეტილებით განხორციელდა. ოფიციალური ინფორმაციით რადიოს გათიშვის გადაწყვეტილება სარეკლამო კომპანიის მოთხოვნის საფუძველზე იმ მიზეზით მოხდა, რომ სამარშრუტო ტაქსებში სარეკლამო რგოლების გაშვებას ხელი არ შეშლოდა. თუმცა რადიოს გათიშვიდან ორი თვის შემდეგ სამარშრუტო ტაქსების უმრავლესობა მონიტორებით აღჭურვილიც კი არ არის. რო წარმოიდგინოთ განსაკუთრებით გრძელ ხაზებზე ვარკეთლიდან გლდანში რომ მიდის ადამიანი და გარედან რომ მარშრუტის კარს მიუკეტავენ და მთელი მარშრუტი ასმენინებენ ნაციონალური მოძრაობის რეკლამას, მე ვფიქრობ, რომ აი ესეც შეტანილი უნდა იქნეს ჰიტლერის შემდგომ, ესე იგი როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმების ორიგინალური გამოგონება. როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, პარტიის მოთხოვნის მიუხედავად მათი საარჩევნო რეკლამისთვის არც მიკროავტობუსებში და არც ქუჩაში ადგილი არ გამოინახა. გვითხრეს, რომ ჯერ არ გავცემთ, ჯერ არ აღგვაქვს თავისუფალი ადგილები და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ხედავთ თქვენ, რომ მთელი ქალაქი მოფენილი არის და გადასცეს ძირითადი რაოდენობა ნაციონალურ მოძრაობას, მხოლოდ ამის შემდეგ გვეუბნება, რომ იქ თურმე რაღაცა ნარჩენები და ნაგლიჯები არის ალბათ, სადმე ხიდის ქვეშ შეექნება თავისუფალი ბილბორდი დარჩენილი. მეცხრე არხის შეკითხვებს არ უპასუხეს თბილისის მიკროავტობუსში და სარეკლამო კომპანიაში გადაგვამის ამართეს. როგორც კომპანია ელიფანტში გვითხრეს, ხელმძღვანელის თბილისში არ ყოფნის გამო შეკითხვებზე 10 დღის შემდეგ გვიპასუხებენ. სახელმწიფო აუდიტი პარტიებს არათანაბარ პირობებში აყენებს, ამ დასკვნას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აკეთებს. 13 პარტიის შემოსავლები, ხარჯები და შემომწირველები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტიების ფინანსური ანგარიში წარმოადგინა. მონიტორინგი 2011 წლის პერიოდსაც მოიცავს. დასკვნით დოკუმენტში წერია, რომ მოგელაძის სამსახური პარტიების მიმართ შერჩევით მიდგომას იყენებს. მაგალითისთვის, თუ მაკონტროლებელი ნაციონალურ მოძრაობას შემომწირველების მისამართებს არ სთხოვს, ქართული ოცნებისგან ყველა დამფინანსებლის კოორდინატორს ითხოვს. ამავე ანგარიშით ბიუჯეტიდან დაფინანსებს ფინანსების ხრივ მართველი პარტია ლიდერობს. 2011 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ 1,757,240 ლარი მიიღო, მას მოსდევენ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა და ლეიბორისტები. ჩვენი ანგარიშიდან ძალიან ძნელი იყო ჩვენთვის გადაგვემოწმებინა ნაციონალური მოძრაობის შემომწირველები, რამდენად მართლაც შესწირეს თუ არა მათ პოლიტიკურ პარტიას, რადგანაც კონტროლის პალატამ დაფარა თავის ანგარიშებში დაფარა მათი მისამართები და ვინაობა, რაც იმ წელს კანონის დარღვევა იყო. წელს ეს უკვე კანონით აღარ არის სავალდებულო, თუმცა ვინაობა ნამდვილად სავალდებულო არის და ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვინაობები ამ წელსაც არ ვიცით.
სახელმწიფო დასაქმების პროგრამა და ნაციონალური მოძრაობის მაისურების ჩემოსილი სტუდენტები ახალგაზრდების სამრ ჯობში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ და ყვებია, რომ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთამათ პარტიის სიმბოლიკიან მაისურებს ურიგებ და თავად პროგრამაში კი რეგისტრაციის გარეშე სვამდნენ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობის წევრი ლევან ლოთქიფანიძე ყვება, რომ საზაფხულო დასაქმების პროგრამა რეგისტრაციის ეტაპზევე დარღვევები დაიწყო. ვიცნობთ უამრავ ადამიანს, რომელსაც რეგისტრაცია არ გაუვლია და ისე დასაქმდა ამ პროგრამის მეშვეობით. ძირითადად ეს ადამიანები არიან ერთიანი სტუდენტური მოძრაობის ან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ელიტური ფენების წარმომადგენლები. ლოთქიფანიძის თქმით, სამერჯობში პრივილეგიებით მოხვედრილი სტუდენტები განაწილებულ სამუშაო ადგილებზე არ დადიოდნენ. იმის ნაცვლად, რომ სამერჯობით იყოს დასაქმებული და სადღაც გვიდეს ან შპალერს აკრავდეს ან სკოლას ალაგებდეს, ამის ნაცვლად ისინი მაჟორიტარულთა შტაბებში მუშაობენ. ბევრი მათგანი მე პირადად ვიცნობ, იქ უკვე მთლიანად შეხარ ნაწილი არა რაღაცა აპოლიტიკური დასაქმების პროექტისა, არამედ ხარ უკვე შტაბის წევრი. სამერჯობის მონაწილე მესამე კურსელი სტუდენტი ყვება, რომ ნაციონალების ახალგაზრდულმა ფრთამ ნაციონალური მოძრაობის მაისურები პროგრამის მონაწილეებს დაურიგეს და სამსახურებში ამ მაისურით სიარულის თხოვეს. სტუდენტმა ვინაობის გამხელა არ ისურვა, რადგან მიიჩნევს, რომ მეცხრე არხთან საუბრის გამო პრობლემები შეექმნება. სტუდენტების მიერ დასახელებულ ფაქტებზე ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერ ჩიორა თაქთაქიშვილს მოკლე პასუხი აქვს. ესეთი რამ პირველად გავიგე და სახალისო არის ნამდვილად. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი, მათ შორის ახალგაზრდა თაობაში. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მსგავსი პროექტების წინასაარჩევნოდ განხორციელებას აკრიტიკებენ და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობენ. სამწუხაროდ ჩვენც არაერთხელ გაგვიგონია, თქვათ, მონაწილე პირებისგან მსგავსი შემთხვევების თაობაზე, ბუნებრივია თუკი ეს დადასტურდა, ეს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენებას. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები სამერჯობის ლოგოზეც ამახვილებენ ყურადღებას, რომელიც ძალიან გავს ხუთიანს და ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკას. კარტოს დაჯერებულ თანამშრომლებს ჯარიმის გადახდის ვადა დღეს ეწურებათ ბანკის თანამშრომლებმა და უფლება დამცველებმა დღეს განცხადება გააკეთეს. მოგელაძის უწყების ამ გადაწყვეტილებას ისინი უკანონოს უწოდებენ და ჯარიმის გადახდას არაპირებენ. უფლება დამცველებმა აღნიშნეს, რომ როგორც ფინანსური მონიტორინგის და აუდიტის სამსახურის, ასევე აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილება ბანკის თანამშრომლების ქონების დაყადაღებაზე უკანონოა. ქართულ ბანკის თანამშრომლებს ქართული ოცნების ანგარიშზე გადარიცხული თანხების გამოქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს ჯარიმის თანხა 9 მილიონ ლარზე მეტია. ქართლის თანამშრომლებმა სწორედ ის თანხები გადარიცხეს კოალიციის სასარგებლოდ, რომელი თანხებიც დროებითმა მართველმა ბატონმა უგულავამ და ბატონმა ზარკუამ საკუთარი ბრძანებების საფუძველზე ჩაურიცხეს გათავისუფლებულ ადამიანებს, ხოლო ამ გათავისუფლებულმა ადამიანებმა სამსახურში აღდგენის შემდგომ გადარიცხეს აღნიშნული თანხები პროტესტის ნიშნად. ჯარიმის გადახდას არ ვაპირებ, ვინაიდან სასამართლოს ორივე ინსტანციის გადაწყვეტილება ჩემთვის არის სავსებით მიუღებელი, არვე თანხები გადაწყვეტილებზე ეს გონია იყო აკვეთეთ შესრულებული გადაწყვეტილებები, რომელიც სახელმწიფომ დაუკვეთა კონკრეტულ მოსამართლეებს. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ფაკულტეტის ლექტორებმა უნივერსიტეტი პროტესტის ნიშნად დატოვეს განცხადებას, რომელიც დღეს რექტორს გადაეგზავნა, ხელს 25 თანამშრომელი აწერს. თავად რექტორი გიგი თევზაძე ლექტორების ნაწილის წასვლას ადასტურებს და აცხადებს, რომ ამ დროისათვის თანამშრომლებთან მოლაპარაკეები მიმდინარეობს და შესაძლოა მათი ნაწილი კვლავ დაუბრუნდეს სასწავლო პროცესს. თანამშრომელთა წასვლის მიზეზად გიგი თევზაძე ადმინისტრაციულ ცვლილებებს ასახელებს. Ну თვითონ როგორც აუბნებენ წერილში, ну ეს მათი პროტესტი გამოწვეულია იმით, რომ ადმინისტრაციაში მოხდა ცვლილება ფაკულტეტის. და ეს რა თქმა უნდა მათი უფლება, რომ დაუშვათ მიიღონ ესეთი გადაწყვეტილება. ჩვენ, ну გვაქვს პრინციპი შეეჭვირო, დაუშვათ იმ 25 ადამიანიდან ყველას არ აქვს სურვილი და უბრალოდ გაუგებრობა მოხდა და ისინი, ასე იგი, მათ კარგად ვერ გამოხატეს თავისაც, რომ ყველას მათ ვკითხავთ. ეს ის უნდა, მართლაც ასვლა არნაირი პრობლემა მასში არ არის. და რა თქმა უნდა, მათ მას მოთხოვნას და აკმაყოფილებს.
რამდენიმე დღის წინ საინფორმაციო სააგენტო ინფო-9 გავრცელა ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, როგორ ამზადებენ ყველს ნაგავსაყრელთან მდებარე ფარდულში. შენობის ფასადზე ეკოფუდის აბრააკურია. კადრები დედოფლის წყაროშია გადაღებული. ინფორმაციის გადასამოწმებლად ადგილზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფიც მივიდა, თუმცა ფარდული და ნაბრა მოხსნილი დახვდა. ფარდულის ხელმძღვანელმა კი საპატრულო პოლიცია გამოიძახა. მეცხრე არხის სიღნაღის ბიუროს რეპორტერები დედოფლის წყაროს პოლიციამ მას შემდეგ დაკითხა, რაც მათ ნაგავსაყრელთან მოქმედი ყველის საწარმოს გადაღება სცადეს. დაზიანებაზე თუ რაღაც არის, მომგითხოთ გამომზებელი მომა გამომგითხოთ. რამდენიმე დღის წინ საინფორმაციო სააგენტო ინფო-9 ვიდეო მასალა გაავრცელა, სადაც ჩანს, როგორ ამზადებენ ყველს მხრჩოლავ ნაგავსაყრელთან მდებარე ფარდულში, რომელზეც ეკოფუდის აბრაა გაკრული. შენობაში ანტისანიტარიაა და საკვები პროდუქტის წარმოებისათვის აუცილებელი ნორმები დარღვეულია. ამ ვიდეო მასალის გავრცელების შემდეგ ინფო-9-ს ეკოფუდის ბრენდის ქვეშ ყველის მწარმოებელი კომპანია ჩიიზკო წერილობით დაუკავშირდა. წერილში ნათქვამია, რომ ეკოფუდის ყველს მხოლოდ ჩიიზკო აწარმოებს ქარხნული წესით, თუმცა აქამდე გამოუქვეყნებელ ვიდეო კომენტარებში იქ მომუშავე ადამიანები ამბობენ, რომ ეკოფუდის თანამშრომლები არიან. ეკოფუდი არ არის, ეკოფუდის თანამშრომელი ვარ. თანამშრომლები ხართ? დირექტორი არა, მაგრამ სანიტარული ნორმები რამდენად დაცული არის აქ? რა ხო იყავით ნახეთ, ასე თუ ისე დაცულია. როდესაც მეცხრე არხმა ადგილზე ინფორმაციის გადამოწმება სცადა, ჟურნალისტებს ფარდული და ნაბრა ჩამოხსნილი დახვდათ. გადაღების საშუალება კი არ მიეცათ. საწარმოს მფლობელმა გიორგი ლოლაშვილმა საპატრულო პოლიციაც თავად გამოიძახა. მეცხრე არხი მოგვიანებით ეკოფუდსაც დაუკავშირდა. კომპანიის მარკეტინგის მენეჯერმა ჩიიზკოს ყველის ქარხანა დაგვათვალიერებინა. დედოფლის წყაროში ინფო-9-ის მიერ აღმოჩენილ ფარდულზე კი მხოლოდ ამ კომენტარით შემოიფარგლა. ეს არის ყველაზე დიდი ინვესტიცია ამ სექტორში, დაახლოებით 6 მილიონის პროექტი არის და დიდ რესურსს წარმოადგენს იმისათვის, რომ საქართველოში წარმოებული ყველი, რომელიც გვინდა ყველას, რომ იყოს სუფთა და ხარისხიანი, სწორედ ამ საწარმოს შეშობით შეიძლება მოხდეს მხოლოდ მოხარებლის მაგიტას. ქართული მედია ბოლო წლებში ხშირად წერდა კომპანიასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების კავშირის შესახებ. საჯარო რეესტრში კომპანიის დამფუძნებლების შესახებ ინფორმაცია მითითებული არ არის. აქ მხოლოდ იმის გაგება შეიძლება, რომ ეკოფუდი 2004 წლის 24 მარტს დარეგისტრირდა. თქვენდყურებთ მეცხრე არც 9-ზე ნათი ელაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ხელისუფლება, რომელიც უკვე საარჩევნო ნუმერაციას ებრძვის, აქვს თუ არა ცესკოს სამართლებრივი საფუძველი უარი უთხრას ოცნებას ნომერი 7-ის მინიჭებაზე. საარჩევნო კოდექსის ინტერპრეტაცია, რომელიც დღემდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არცერთ შემთხვევაში არ გამოუყენებია. ათელობით მილიონი ლარის ჯარიმა, დაყადაღებული ქონება და განულებული ანგარიშები, პოლიტიკური დევნა და აქტივისტების დაპატიმრება, ამ ყველაფერს დღეს საარჩევნო ნომრის გაუქმება მოყვა. ხელისუფლების მიზანია ქართულ ოცნებას მიენიჭოს ისეთი ნომერი, რომელიც ბიულეტენის პირველ გვერდზე არ მოხვდება. რატომ ეშინია მართლ ეს ციფრი 7-ის. ბიძინა ივანიშვილსა და მიხეილ სააკაშვილს შორის დებატები არ შედგება. საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც სატელევიზიო დუელში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გამოიწვია, უარს ამბობს პირდაპირ ეთერში კამაძე. არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი? ეს კითხვა მას შემდეგ გაჩნდა, რაც სააკაშვილის სანაცვლოდ ივანიშვილს მართლმა პარტიამ ბანო მერაბიშვილი ან დავით ბაქრაძე შესთავაზა. დღეს ქართული ოცნების ლიდერმა ქრისტიან დემოკრატებს, ახალ მემარჯვენეებს და ლეიბორისტებს ხელისუფლებასთან თანამშრომლობის აღიარება შესთავაზა. ხელისუფლების კიდევ ერთი სუსტი წერტილი სამტრედია, სადაც სპეციალურად კახიკალაძის გასანეიტრალებლად სპორტის მაღალჩინოსნები გადაასახლეს. პირველი შედეგი დაკავებულია საქართველოს სამგზის ჩემპიონი ბერძნულ რომაულჭიდაობაში სერგო კიღურაძე. მასთან ერთად 80-წლიანი პატიმრობა მის ბიძაშვილსაც მიუსაჯეს. დღეს ცნობილი ხდება, რომ ფაქტირის გამო კიღურაძეები გაასამართლეს საერთოდ არ მომხდარა, რასაც ვერ ვიტყვით აყვანის სპეცოპერაციის კადრებზე. ადამიანების სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, დაზიანებები სხეულზე და კბილებს ჩამცხოვრული ოჯახის დიასახლის. ასე იქცევა სამტრედია ის რეფორმირებული პოლიცია. ინარია ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული შემომწირველები BTV სტუდიოს მიერ ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიების შედეგი. მათი ნაწილი ან სოციალურად დაუცველი, ან ქონება საერთოდ არ ფლობს. ფიზიკური პირების ნაწილი ამბობს, რომ მართულ გუნდს ოჯახის დანაზოგი გადაურიცხა. ნაწილი კი აღიარებს, რომ თანხამას საერთოდ არ ეკუთვნოდა. როდის დაინტერესდება მაკონტროლებელი ნაციონალური მოძრაობის წინა საარჩევნო მაქინაციები და ვინ გასცემს პასუხს კითხვაზე, როგორ ახერხებენ ათასობით ლარის გადარიცხვას ბანკის მოვალეები და სოციალურად დაუცველები.
ისეთი ჩაანაცვლეს რადიოების სამარშრუტო ტაქსებში. ერთი პარტიის პოლიტიკური რეკლამა საზოგადოებრივ ტრანსპორტში. მოსახლეობის ნაწილი არ მალავს უკმაყოფილებას, რომ ეგრეთ წოდებული მარშრუტკით მგზავრობისას ინფორმაციას ვერ იღებს. სანაცვლოდ კი ნაციონალების დაპირებებს ისმეს. მართველი პარტიის წინასაარჩევნო ვიდეორგოლები ერთადერთი პოლიტიკური რეკლამაა, რომლის ნახვაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში არის შესაძლებელი. და უცხოეთის მთავარი ამბები: სირიაში გაეროს 4-თვიანი სამშვიდობო მისია დასრულდა. მისიის შეჩერების მიზეზი კი ქვეყანაში კოფიანანის სამშვიდობო გეგმის შეუსრულებლობა გახდა. საერთაშორისო ძალისხმევების მიუხედავად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება არ წყდება. სამთავრობო ძალები დამასკოსა და ალეპოს ამწუთებშიც უტევენ. ოპოზიციის მტკიცებით ყოველდღურად 150-მდე ადამიანი იღუპება. ჰელსინკიში სერგეი ლავროვისა და ფინელი კოლეგის პრესკონფერენციაზე აქტუალური თემა კვლავ სირიის კონფლიქტი იყო. რუსეთის პოზიცია ამ საკითხზე უცვლელია. ოფიციალური მოსკოვი კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების მომხრეა. რუსეთის პირველ დიპლომატს მიაჩნია, რომ ძალის გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება მხოლოდ გაერომ უნდა მიიღოს. В Совете Безопасности. როგორც გაეროში განაცხადეს, სწორედ ახლა არის ხელსაყრელი დრო იმისათვის, რომ სირიაში კრიზისის დასაძლევად ჟენევაში მიღწეული შეთანხმება ამოქმედდეს. თუმცა ამავე დროს მოლაპარაკებებში ჩართული ყველა მხარე აცხადებს, რომ დოკუმენტი ვადაგასულია. იმის მიუხედავად, რომ შეთანხმებას ერთი თვის წინ მივახციეთ, ეს ფაქტი შემაშფოთებელია. სოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში გაეროს სამშვიდობო მისია ოფიციალურად დღეს შეწყდა. უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით გაეროს 300-მდე დამკვირვებელი სირიის ტერიტორიას კვირის განმავლობაში დატოვებს. სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მთავარი ფუნქცია ცეცხლის შეწყვეტის პროცესის მონიტორინგი იყო. თუმცა კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არც სირიის ხელისუფლებას და არც ოპოზიციას არ უცდია. მისიის ხელმძღვანელმა სისხლის ზღვაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს დააკისრა. სირიაში კი მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ოპოზიციის ინფორმაციით, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად 150-ზე მეტი ადამიანი იღუპება. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგი საჰაერო იერიში ალეპოზე მიიტანეს. სამიზნე მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. შენობა დაცლილია ასადის არმიის თავდასხმებით შეშინებულმა ოჯახებმა. სახლები დატოვეს. სამთავრობო საჰაერო ძალებმა ორი ბომბი ჩამოაგდეს, რამაც შენობა მთლიანად გაანადგურა. თავდასხმას ერთ ოჯახში ორი გოგო ემსხვერპლა. ნანგრევებში დაღუპულთა ძებნა გრძელდება. სირიაში 17 თვიან შეიარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა უკვე 10,000-ობით მოქალაქემ დატოვა. მეზობელ თურქეთს 70,000 სირიელი ლტოლვილი აფარებს თავს. უკრაინის ოპოზიცია პრეზიდენტ იანუკოვიჩს იმპიჩმენტი თემუქრება. გაერთიანებულმა ოპოზიციურმა ძალებმა უზენაეს სასამართლოში უკვე შეიტანეს სარჩელი, რომელსაც უკრაინის 300,000 მოქალაქე აწერს ხელს. პოლიტიკური ოპონენტები მოქმედ პრეზიდენტს პოლიტიკურ დევნასა და რეპრესიებში ადანაშაულებენ. გაერთიანებულ ოპოზიციას პატიმრობაში მყოფი ექს-პრემიერი იულია ტიმოშენკოც უჭერს მხარს. ოცე საუკუნის უდიდეს ქართველ მხატვარს, გამომგონებელსა და მკვლევარს დავით კაკაბაძეს დღეს 123 წელი შეუსრულდებოდა. დავით კაკაბაძე იყო ქართული თეატრალური დეკორაციული ხელოვნების ერთ-ერთი ფუძემდებელი, თუმცა წარმატებით მუშაობდა კინოშიც. 1958 წელს დავით კაკაბაძეს აკადემიიდან ითხოვენ. მიზეზად კი იმას ასახელებენ, რომ არ შესწევს უნარი ახალგაზრდების სოციალისტური რეალიზმის პრინციპებით აღზარდოს. მხატვარს საყოველთაო აღიარება 50-იან წლებში ხვდა წილად, მაშინ როდესაც ქართულ მხატვრობაში ახალი თაობა მოვიდა. იმის მაგივრად, რომ ყველაფერი დაქვემდებარებულიყო დავით კაკაბაძის ხედვასა და მის აღქმაზე და მის მეცნიერულ გამოკვლევებზე, აკადემიურმა სკოლამ ვერ მიიღო დავით კაკაბაძე. მხატვარი ბუდამ უსწრებდა დროს და არაერთი იდეის სულის ჩამდგმელი იყო, რის გამოც ხშირად აკრიტიკებდნენ. ის ნოვაცია, რომელიც 20-იან წლებში დაიწყო, გნებათ პირველი სტერეოფილმების დაპატენტება საფრანგეთს, ინგლისსა და გერმანიაში, გნებათ მისი კვლევები მე-12 საუკუნის ბექაუპიზარის ჩუქურთმებსა და მის ხელოვნებაზე და საერთოდ ქართულ ჩუქურთმაზე, გნებათ მისი იმერეთი და მერე დედა, ეს საოცრება მხოლოდ დავით კაკაბაძემ შეძლო. ის იკვლევდა ქართულ საიუველირო და ორნამენტულ ხელოვნებას. სწორედ ამ კვლევების შემდეგ გაჩნდა დავით კაკაბაძის ნახატებში პოპ-არტი. არ იყო პირველად პროფესიით მხატვარის, იყო ფიზიკოსი, სწავლობდა პეტერბურგში. შემდეგ იქ უკვე განუწყვეტლობ იწყებს ხატვას პეტერბურგშივე, დადის სტუდიაში. შემდეგ ხდება პარიზში, განათლებას ღებულობს საფრანგეთსა და იტალიაში და შემდეგ ქართული კულტურის გენის აყვავება ხდება საქართველოში.
David Kakabadze Parishi 20-იან წლებში ცხოვრობდა, სადაც ხშირად მონაწილეობდა დამოუკიდებელ მხატვართა საზოგადოების ყოველწლიურ გამოფენებში. ის იყო გამოფენების მონაწილე პიკასოსთან ერთად. Ის იყო გამოფენების მონაწილე ბრაქთან ერთად. ესე იგი ის როგორც კუბისტი მონაწილეობდა ამ გამოფენებში. ესე იგი ფაქტიურად ყველა ახალი წამოწყების ათეულში იჯდა. დავით კაკაბაძე ეს არის ღია სარკმელი ევროპისკენ. იმ აზროვნების თავისუფლებისკენ. დავით კაკაბაძე ახალი ქართული ხელოვნების ერთ-ერთ უდიდეს წარმომადგენლად მიიჩნევა. მისი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული ნამუშევრები ქართულ მხატვრობაში ახალ ეპოქას ქმნის. და ბოლოს ეკაბერიძე მთავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. რამდენიმე წუთში მთავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში კახი კალაძე უპასუხებს იმის შესახებ, თუ რა მოხდა სამტრედიაში და რა საქმიანობენ გლადო ვარძელაშვილი და გია უდესიანი სამტრედიაში უფრო სწორად უკაცრავად. გადაცემის მეორე ნაწილში დათმობს თუ არა ქართული ოცნება მეშვიდე ნომერს სვიაძიძი გურისგან შევეცდებით შევიტყოთ და გადაცემის ბოლოს ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის დეტალებით ნინო ბურჯანძე გადაცემაში მთავარი კითხვა. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.